ჩვენ ვისაუბრებთ როგორც ქართულთა აჯანყებაზე ტექსელზე, ასევე ვისაუბრებთ სწორედ ამ აჯანყების შედეგებზე. ვისაუბრებთ იმ ქართულ ჯარისკაცებზე, რომელიც ქართულ მიწაზე არ არიან დასაფლავებულები, ეს ჰოლანდიის სასაფლაოზე გვექნება საუბარი და ვისაუბრებთ იმაზე, თუ როგორ დაინტერესდა ამ ყველაფრით ჰოლანდიელი ჟურნალისტი, თუ სწორად ვამბობ ჰოლანდიელი ხომ, დიახ, რემკო რეიდინგი და როგორ მოხდა ამ ყველაფერმა საქართველოსამდე და ბოლოს პიკისამდე. მოკლედ წარმოგიდგენთ ჩვენს სტუმარს ბატონი ზაზა მილაძე, რომელიც გახლავთ ადვოკატი და თუ როგორ აღმოჩნდა ამ საქმეში და რა უნდა გავიგოთ საინტერესო ამ ყველაფრის შესახებ, თავად გვეტყვის. დილამშვიდობისა მოგესალმებით. დიდი მადლობა მობიტანებისათვის. საკმაოდ ვრცელი ამბავია და ისტორიული პრინციპში, მაგრამ შეგვიძლია ალბათ ჩვენი საუბარი სწორედ ამბით დავიწყოთ და მე თქვენ როგორ დავუკავშირეთ ამ ყველაფერს, ანუ ამბით იმისა, რომ მეორე მსოფლიო ომის დროს სწორედ 21 მაისს ტექსელზე მოხდა. ტექსელი არის ძალიან დიდი კუნძული, რომელიც ეკუთვნის ნიდერლანდს, მოხდა ქართველი საბჭოთა ტყვეების ბატალიონის აჯანყება გერმანელი ფაშისტთა პრობლემის წინააღმდეგ, თუ რა მოყვა ამ ყველაფერს თქვენ თვითონაც მოგიყვებით, მაგრამ ამას შემდეგ მოყვა ის, რომ თქვენ ეხმარებოდით საქართველოსთან სწორედ იმ ჟურნალისტს, რომელიც ამ ყველაფერს იძიებდა, რამე კორეიტებს. Ვინ დაინტერესდა, რატომ დაინტერესდა და როგორ მოგაგნეს თქვენ? ვისაუბროთ ამაზე. მივესალმებით თქვენს მსმენელს, დილამშვიდობისა ყველას. ფაქტიურად 41 წელს ნიდერლანდებში, გერმანელების საკონცენტრაციო ბანაკში, გერმანელებმა პირველი ტყვე ჯარისკაცების, საბჭოთა ტყვე ჯარისკაცების ნაკადი ჩაიყვანეს მატარებლით. ესენი იყვნენ შუა აზიიდან საბჭოთა ტყვეები, უზბეკი, თურქმენი, ყაზახი, წარმომავლობის იმისათვის, რომ ევროპის ქვეყნებისათვის დაენახობინათ, ვის ებრძოდა გერმანია და რისთვის იყო წამოწყებული საერთოდ მეორე მსოფლიო ომი. მაგრამ ევროპაში გერმანელებმა მიიღეს, კონკრეტულად ჰოლანდიაში მიიღეს უკუ რეაქცია, ადგილობრივი მოსახლეობა არათუ თქვა დაინტერესდა პროპაგანდა ჩაუფლავდათ. კი, პროპაგანდა გერმანელებს ჩაუფლავდათ, პირიქით ადგილობრივი მოსახლეობა ეხმარებოდა ტყვეებს და რეალურად შემდეგ გერმანელები იძულებული იყვნენ, რომ ეს ტყვეები 41 წლის სექტემბერში და 42 წლის აპრილამდე დაეხვრიტათ. ეს იყო 101 ტყვე საბჭოთა შუაზიის წარმომავლობის. შემდეგ უკვე საკონცენტრაციო ბანაკი როგორც ასეთი ფუნქციონირებდა და გამოიყენეს გერმანელებმა ეს ბანაკი იმისათვის, რომ აქ მოეთავსებინათ უკვე კავკასიური წარმომავლობის ტყვეები, მათ შორის ტყვეები აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან და მათ შორის საქართველოდანაც. ეს არის ქალაქი არმესტორფი, არმესფორტი უკაცრავად და აი ამ ქალაქთან დაკავშირებული არის ის, რომ ქალაქთან დღესდღეობით მდებარეობს საბჭოთა დიდების ველი, სადაც ფაქტიურად განისვენებს 865 საბჭოთა ტყვე ჯარისკაცი, რომელიც ნიდერლანდებში სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ადგილას, მათ შორის სამავადმყოფოებში, საკონცენტრაციო ბანაკებში გარდაიცვალნენ. და მათ შორის 17 ქართველი ჯარისკაცი, რომლითაც ფაქტიურად არსებობა კი იცოდნენ მათ მონათესავებმა, რომ ისინი გაწვეული იქნენ საბჭოთა არმიაში, რომ მიიღეს ცნობა, რომ ისინი უგზო-უკვლოდ არიან დაკარგულები, შეიძლება მიიღეს ცნობაც იმისათვის, რომ ის გარდაიცვალა, დაიღუპა ბრძოლისველზე, მაგრამ რეალურად ისინი აღმოჩნდნენ ნიდერლანდებში და მოხდა ისე, რომ აი ამ საკონცენტრაციო ბანაკში. რითი არის ცნობილი ახლა ეს საკონცენტრაციო ბანაკი? აქ მოთავსებული იყვნენ ის ტყვე ჯარისკაცები, რომლებიც შემდეგ 800 ქართველი ჯარისკაცი ქართული ბატალიონის შემადგენლობის გადაყვანილი იქნა კუნძულ ტექსელზე, იმიტომ რომ გერმანელებმა გაიგეს საიდანღაც, რომ ქართველთა შორის უკვე ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ ისინი აპირებდნენ აჯანყებას. ანუ ქართველები უკავშირდებოდნენ ადგილობრივ წინააღმდეგობის მოძრაობას და აი ამის თავის ასაცილებლად გადაიყვანეს უკაცრიელ კონძულზე. თუმცა ბანაკში დარჩნენ ქართველები, რომლებიც მოახერხეს ის, რომ თქვათ მსახურობდნენ იარაღის საწყობებში და აი ამ საწყობებიდან დაიწყეს იარაღის მოპარვა. 1945 წლის 20 აპრილს აჯანყება დაიწყო ტექსელზე, კონძულ ტექსელზე და იმავდროულად აჯანყება დაფიქრებული იყო უკვე აი აქ ძირითად საბაზო ბანაკში, მოიპარეს იარაღი, მოიპარეს მათ შორის ხელყუმარები და ჰიტლერის დაბადების დღე ყოფილა 20 აპრილს და უნდათ რომ წამოეწყოთ ბრძოლა, გაენადგურებინათ პატარა იქავ დაცვა, მაგრამ გერმანელებმა ეს გაიგეს და პირველ რიგში იქ საბრძოლო მოქმედებების დაწყებისთანავე ტექსელზე ყველა საბჭოთა ტყვე ჯარისკაცი დახვრიტეს. ეს იყო 1945 წლის 20 აპრილი. ეს ჯარისკაცები გვარებს მოგახსენებთ, ეს არის კონსტანტინე სხირტლაძე, რომელიც აღმოჩნდა თქვა დადგინდა შალვა ჟორდანია, რომელიც გარდაიცვალა 44 წელს. ეს რემკო რეიდინგის დადგენილი მომენტია. რემკო რეიდინგის ინფორმაცია, უბრალოდ ეს არის ინფორმაცია გერმანელთა არქივებიდან, რომელიც ბანაკებში ინახებოდა და რემკო რეიდინგმა თავისი ამ ჟურნალისტური გამოძიებისა და თქვათ შეიმ პერიოდში მოახდინა დაინტერესდა ეს ადამიანი აბსოლუტურად სუფთა ჰოლანდიელი ევროპელი ჟურნალისტი რომელიც დაინტერესდა ამ ტყვე ჯარისკაცთა საფლავების ბედით და გადაწყვიტა რომ მოეძებნა სამშობლოში ამ ჯარისკაცების ნათესავები მოძებნა რუსეთში, მოძებნა უკრაინაში, მოძებნა სხვათა შორის საქართველოშიც, არის 9 ჯარისკაცის ოჯახი მოძებნილი, სამი ცხეთამთიანეთი ჟინვალში, კასპში, კასპის რაიონში. მაგრამ იყო 8 ჯარისკაცი დარჩენილი, რომელიც უბრალოდ ვეღარ მიაგნო. და დოკუმენტების გვარები არსებობს. თუმცა დოკუმენტებით გვარები არსებობს. არსებობს ისიც საიდან იქნან ისინი გაწვეული წითელ არმიაში, მას ამაში დაეხმარა საქართველოს საელჩო ნიდერლანდებში, მაგრამ ამაზე გაჩერდა. წელს ეხლა 2015 წლის იანვარში, ეხლა როგორ აღმოჩნდი მე ამ სიტუაციაში, ჩემი ნათესავები რომელიც ცხოვრობენ ჰოლანდიაში, სტუმრობდნენ საქართველოში და უბრალოდ რეალურად მითხრეს რომ არის ასეთი ადამიანი, რომელიც მოძებნა მიიღო ინფორმაცია, მაგრამ იმის იქით დაკავშირება ოჯახებამდე ის ვეღარ ახერხებს და ოჯახებამდე მიტანას იმ ამბის რომ მათი წინაპარი ჯარისკაცი განისვენებს ჰოლანდიაში აი ამ საბჭოთა დიდების ველზე ნუ ოჯახებმა არიციან გამიჩნდა სურვილიც ინტერესიც რომ აბსოლუტურად დავხმარებოდი ამ ადამიანს და დავხმარებოდი იმ ოჯახებს როცა რომლებიც არქივებში ინახავენ ოჯახებში თავეთ ამ წერილებს სურათებს ფოტოსურათებს მაგრამ არიციან სად არიან დასახლებული მათი წინაპარი მოძებნეთ ზოგი რა ვიცი სამხედრო განყოფილებების მეშვეობით ეს არის ზუგდიდის სამხედრო განყოფილება, კასპის სამხედრო განყოფილება, ხონის სამხედრო განყოფილება. სხვათა შორის კონსტანტინე სხირტლაძის ნათესავები მოძებნეთ ძალიან ორიგინალურად, იმიტომ რომ ელიავას ბაზრობაზე. ელიავას ბაზრობაზე ბევრი არიან ჭიათურის ზონიდან მოქალაქეები, რომლებიც თქვა იქ სამუშაო ძებნაში დგანან და უბრალოდ ვიკითხეს ხირტლაძის გვარი საიდან არის, რომელი სოფლიდან ეხლა არის იქ ცირკვალი მითითებული, მაგრამ მიწოთას გამოჩნდნენ ადამიანები, რომელიც იციან და მითხრეს, რომ ცირკვალიდან არა და სოფელ ზოდიდან, რომ თელის ხირტლაძეები გვარი წარმოშობით იქიდან არიან. ვინ არიან, როგორ არიან? მეოთხე კონსტანტინეს ხირტლაძე. 2 საათში დამირეკა უკვე შვილიშვილმა. ხმის კანკალით რომ ის არის კონსტანტინე სხირტლაძის შვილიშვილი. ნამდვილად ის კონსტანტინე სხირტლაძის შვილიშვილი და შეხვედრაზე მოვიდა თავის მასთან ერთად, უბრალოდ ფეხი ამიკანკალდაო სიხარულისაგან და სიამაყისგან, მარტო ვერ წამოვედიო, წამოიყვანა თავისი ძმა და პირველი კითხვა ჩემი მასთან ეს იყო, რომ მისი წინაპრის შესახებ რა იცის. მითხრა რომ იბრძოდა, ტყვედ ჩავარდა, იყო საზღვარგარეთ და აღარ დაბრუნებულა. უთხარი რომ ისი დაბო ანუ რეალურად სასაფლაოს არსებობის შესახებ არ იცით. არაფერი არ იცით. აჰა. მოდი მივადექეთ ახლა ყველაზე მთავარს, იმიტომ რომ თქვენ ელიავასთან მიმდებარე ტერიტორიაზე ასეთი აღმოჩენის შემთხვევაში ჩვენ ახლა აი ამ წამს უფრო მეტი შანსი გვაქვს კიდევ რაღაცა მსგავსი რამ ძირითადი მიზანიც ეს არის ეთერში და გვისმენენ ჩვენ ბევრი მსმენელი ყავს, ბევრი ადამიანი ჩვენთან ერთად არის ახლა FM 104.4 აქვს მისი რადიო მიმღები მომართული და თქვენ წეგან საუბრისთვის ახსენეთ 8 გვარი რომელიც ჯერჯერობით ვერ იპოვეთ ხო ვერავერი ასაუბრებს. არა, აქედან რამდენიმე ოჯახიდან 4 ნაპოვნია 4 არის კიდევ. ამ 4-დან 3 პიროვნები, 3 ოჯახის საიდენტიფიკაციო მონაცემები, დოკუმენტაცია, მათი ნათესაური კავშირის დამდგენი დოკუმენტები გარდაცვლილ პიროვნებასთან დადგენილია. ეს აღიარებული არის ჰოლანდიის მხრის მიერ, მხარის მიერ. ვინ არიან ესენი? ესენი არიან ღვინიაშვილი ანტონი კასპიდან, ეს არის ჟორდანია შალვა ზუგდიდიდან, სოფელი ოქტომბერი, კონსტანტინე სხირტლაძე ჭიათურის რაიონის სოფელი ზოდი და სერგო რუხაძე ხონის რაიონის სოფელი კონტუათი. სერგო რუხაძეზე ფაქტიურად არ არსებობს არანაირი დოკუმენტაცია, თქვათ, მაგრამ მისი აღდგენა დღეს კეთდება იუსტიციის სამინისტროს მეშვეობით, ან დოკუმენტების აღდგენა, იმიტომ ეს 18 წლის ბიჭი იყო და 18 წლისაც არ იყო ისე წავიდა ომში და ომში რომ გაეწვიათ მოიტყუა და 21 წელში დაბადებულად ჩაეწერა ხონის კომისარიატში და ისე წავიდა ომში 41 დეკემბერში ჩავარდა ტყვედ და მის საფლავიც არის აი ამ სასაფლაოზე მაგრამ არიან პიროვნებები რომელიც თქვა ჯერ ვერ დავადგინეთ იმიტომ რომ ესენი არიან უკვე კონფლიქტის ზონაში არსებული სოფლებიდან. ეს არის ვლადიმერ ვლადიმერიძე ბაგაევი, რომელიც არის ცხინვალის რაიონის სოფელ რუსთავიდან, წარმოშობით 14 წელში დაბადებული. ეს არის ილია ალექსანდრეზე ბერუაშვილი, ასევე ცხინვალიდან წასული ომში 1911 წელს დაბადებული და ზნაურის რაიონიდან წასული ომში ანტონ სიუკაევი. მეოთხე რომლის სახელიც არ ვიცით, მაგრამ ვიცით გვარი, ეს არის მექუდიშვილი. მექუდიშვილი, დიახ, მექუდიშვილები, როგორც მოვიძიეთ, მთელი კახეთის რეგიონიდან, მხოლოდ ახმეტის რაიონიდან არიან გაწეულები, არის სოფელი ასეთი მატანი, ახმეტის რაიონში, მაგრამ სამწუხაროდ არ ვიცით მისი სახელი. დიახ. ახმეტის რაიონის სამხედრო განყოფილების მიერ ჩვენ დავადგინე, რომ ფაქტიურად ახმეტის რაიონიდან გაწეული იქნა 6 მექუდიშვილი. დიახ. დაღუპულია, ცნობაც მიღებულია 6 მექუდიშვილზე, მაგრამ ომის დროს შესაძლებელი იყო რომ თქვა დაღუპვის ცნობა მისულიყო, მაგრამ რეალურად პიროვნება ტყვედ იყო ჩავარდნილი. ბატონძაძა, გავიმეოროთ მოდით კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ ჩვენ მართლა ძალიან ბევრი სვენელი ყავს რეგიონებშიც და იქნებ რაღაცა მოხდეს ჩვენი ეთერში. 254-92 ან 254-92 გველოდება უკვე მსმენელი და თუ შეიძლება მოდი მას მივესალმოთ და მე კიდევ გავიმეორებ. დილამში დაბისა. გამარჯობა. გამარჯობათ, გესალმებით თვლიანად ტელევიზიას და გესალმებით თქვენს სტუმარს. ძალიან სევდიანი გესალმებით და ძალიან გულისმიერები და დიდი მადლობა რომ თქვენ ასეთ გადაცემებს და მიესალმებით თქვენს სტუმარს თელი გულისმიერები. ჯემო ბატონო, ჯემო კარგო. აი ხონის რაიონიდან სერგო რუხაძის გარდა სხვაგვარი ხომ არა გაქვთ ფიგურირებული. ბოდიშს მოგიხდით ქალბატონო, მაგრამ უბრალოდ ეს გვარიც არის იმ კონკრეტული სასაფლაოს და იმ კონკრეტული ქვეყნის და საკონცენტრაციო ბანაკის არქივებზე დაყრდნობით. აი მე მინდა ხო ეს დაჟე ხონის რაიონიდან აღმოჩნდა 2 სერგო რუხაძე გაწეული სამამულო ომში, დიახ. მაგრამ ის პიროვნებები, ის რა ქვია, მონაცემებით რაც ქონდა არქივში, ეს არის 23 წელში დაბადებული სერგო უხაძე, გაწეული მაინც სოფელ კონტუანტიდან, აღმოჩნდა მხოლოდ ეს ერთი პიროვნება. სამწუხაროდ მეტი ინფორმაცია სერგო უხაძე, სხვა სერგო უხაძეზე ჩვენ არ აქვს. დიდი მადლობა გაგვეკეთეთ. კარგი, გავაგრძელოთ და გავიმეოროთ ის 4 გვარი, რომელთან დაკავშირებითაც წეგან საუბრობდით ზუსტად. კიდევ ერთხელ გავიმეოროთ თქვენს ნებართვით. მათგანაც 3 იყო ცხინვალის რეგიონიდან თუ არა? 3 ცხინვალის რეგიონიდან, კი. ეს არის 1914 წელს დაბადებული ვლადიმერ ვლადიმერიძე ბაგაევი. გაწეული ცხინვალის რაიონის სოფელ რუსთავიდან. ეს არის 1911 წელს ილია დაბადებული ილია ალექსანდრეზე ბერუაშვილი, გაწეული სამამულო ომში ასევე ცხინვალიდან და ზნაურის რაიონიდან გაწეული სამამულო ომში ანტონ სიუკაევი. ასევე მეოთხე პიროვნება გვარად მექუდიშვილი გაწეული ახმეტის რაიონიდან. რომელთან დაკავშირებითაც გართულდა რა. რომელთან დაკავშირებითაც ხო ეს კი ძნელია, რა თქმა უნდა, რომელი იყო ძნელი სათქმელია ალბათ. ძნელია რა, ეხლა ოჯახთან მიხვიდე და უთხრა რომ იცით მისი ნათესავი თქვათ არის დასაფლავებული ჰოლანდიაში, როცა თვითონ დანამდვილობით არ ვიცით ეხლა თქვათ ის არის თუ არ არის, ხა ოჯახისთვის მტკივნეული იქნება თქვათ ეს რაღაც არასწორი ინფორმაცია აღმოჩნდება. ამიტომ ეს ძალიან სკრუპულოზურად და აი წლები იქნებოდა სადმე რომ დეტალურად არის გასაზრდელი. რა თქმა უნდა. დაჟე ჰოლანდიის მხარე მზად არის ჩაატაროს დნმ-ის ანალიზი. აი ამ პიროვნებების კონკრეტულად ვინ არის თქვა დასაფლავებული ამ საფლავში. ჩვენს მენელები გველოდებიან მეთქოსმით. დილამშვიდობისა. მე ვარ ეთერში. კი ბატონო, ეთერში ზანდებით გისმენთ. დიდი შეშეგატოხოთ ძალიან ნამდვილად საინტერესო თემა არის, მაგრამ უნდა შეგატოვოთ ესეი პიროვნება ლაგოდეხის რაიონის სოფელ ელიანში დაბადებულია 1911-12 წელს ჯაჯანიძე შალვა. რა თქმა უნდა, რომ წავიდა აღარ დაბრუნდა, არაფერი არ ვიცით მაგის შესახებ. თუ სადმე მსგავსი გვარი ან ვინმე დაუნახია თუ ესეი რაიმე ცნობა ერთი შეტყვა მაინც. კი ბატონო, ხავთ კიდევ ერთხელ გამიმარტავთ თქვენს და ყოველას განუმარტავთ. ანუ ზოგადად დიდი მადლობა თქვენ რო გვისმეთ. ზოგადად ძებნა კი არ ხდება, არამედ პირიქით იქიდან აკეთდება ძებნა. ანუ 17 სახელი დაგვარები იცით. იმ კონკრეტული 4 პიროვნების ამ შემთხვევაში, რომელთა ასე ვთქვათ, ფესვებს და კვალს ვერ მივაგენით, იქიდან გამომდინარე ხდება სწორედ ამგვარების ძებნა და არა ზოგადად თქვა ძებნა ვინც ზოგადად. ანუ კიდევ ერთხელ გავიმეორებთ, რომ ჰოლანდიელი ჟურნალისტი დაინტერესდა იმ 17 ჯარისკაცის ქართული ჯარისკაცის საფლავით, მათი ვინაობით, მათი შთამომავლებით და სწორედ აქედან გამომდინარე არის სწორედ ეს ძიება დაწყებული. 17 სახელი დაგვარი იციან და სწორედ მათ ეძებენ და არა ვთქვათ პირიქით რომ ჩვენ გავიგოთ სახელი დაგვარები და შემდეგ ჩვენ ვეძებთ. კიდევ ერთი მსმენელი ახალზე დილამშვიდობისა მოგესალმებით. ალო, მოგესალმებით. მე მისმენთ, მოგესალმებით. თქვენ გისმენთ, დიახ. ესე იგი თქვენ ამბობთ რომ ჰოლანდიაში რო არიან დაკრძალულები 17 გვარის ხალხი 17 კაცი ყოველ შემთხვევაში ეგენი იყვნენ რომლებიც ჩაბარდნენ რაფიან მეორე მსოფლიო ომში ომის დროს კარგად არ ვიცი თავიდან აჩამძღულა თქვენთან და ესე იგი ჩაბარდნენ თავისით მოწინააღმდეგეს ასე გამოდის არა ბატონი ზაზა გიპასუხებთ ბატონ ჩემო ტყვეთ ჩავარდნა ხდებოდა ზოგი საბრძოლო ვითარებაში როცა თქვათ ტყვეთ აყავდათ დაჭრილ მდგომარეობაში უგუნო მდგომარეობაში ანუ ბევრი მიზეზი არსებობდა ტყვეთ ჩავარდნის ეს არისო გადასვლა მტრის მხარეზე და თუ ამას გულისხმობთ რა ხო თუ ამას გულისხმობთ ეს უბრალოდ ტყვე ჯარისკაცები ახლა საბჭოთა ჯარისკაცები ბევრი იყვნენ ტყვე სამამულო ომის თქვენს როგორც მოიხსენოთ სამამულო ომის დროს მათ შორის ქართველებიც და ყველა თქვა ისერი რომელიც სამშტო კავშირში ცხოვრობდა და ჩაბარდა და გადავიდა მისტრის ხარაზე ეს ხალხი ესე არის მისტრის ხარაზე გადასულებს შემდგომ ესეთი განვითარება ხდება არა მას არ დახვრიტავდნენ ნამდვილად ჩვენ კიდევ რამდენიმე წუთი დაგვრჩა 240 91 92 ან 240 92 ჩვენი ტელეფონის ნომრები. როგორ შეიძლება განვითარდეს ეს ამბავი და ისტორია სამამულო? ეს მინდოდა მეც მეკითხა. რა მოხდება? შემდეგ თქვათ გავიგეთ ყველა 17-ს სახელი და გვარი, ვინაობა, შთამომავლები, ყველაფერი გავარკვიეთ თქვათ. ფაქტიურად არსებობს ფონდი ჰოლანდიაში, რომლებიც უზრუნველყოფენ აი ამ დაკრძალული ჯარისკაცების, ნათესავების, ოჯახის წევრების ჰოლანდიაში წასვლას, საფლავის მონახულებას, მათი წინაპრის საფლავზე ყვავილების დადებას, ქართული ადაწესებით მიწის მობნევას და ღვინის ჭიქის წაქცევას აბსოლუტურად უფასოდ. მათ შორის ეს პიროვნებები, რომელიც ახლა დღეს ჩემი პატარა წვლილითაც იქნა ნაპოვნი და მოძებნილი 3 მაისს მიემგზავრებიან ჰოლანდიაში. აჰა, მიდიან უკვე ამ დარბაზში. კი ბატონო, 9 მაისს იქ ძალიან გრანდიოზული ღონისძიება ტარდება გამარჯვების 70 წლის თავთან დაკავშირებით და 4 პიროვნება გარდაცვლილი არსენ ასანიშვილის შვილი, დალია ასანიშვილი, კონსტანტინე სხირტლაძის, შალვა ჟორდანიასი და ანტონ ღვინიაშვილის შვილიშვილები მიემგზავრებიან იქ რომ დაათვალიერონ, მოინახულონ, პატივი მიაგონ თავის წინაპრის ხსოვნას. თუ მოხდა ისე რომ აი ეს 4 გვარიც რაც ჩამოთვალეთ დადგინდა რა თქმა უნდა აუცილებლად შემდგომ მომავალ წელს შემდგომისთვის ისინიც აუცილებლად ვთქვათ მიპატიჟებულები იქნებიან ჰოლანდიის მხარის მიერ რათა მოინახულონ მათ წინაპრს. თუ თქვენ ვერ მოახერხეთ და არეკვა ახლა და გვისმენდით ან სურვილი გაგიჩნდათ ან მოგვიანებით გაიგეთ რამე ინფორმაცია ჩვენ Facebook გვერდზე ჩვენი გადაცემის გვერდზე განთავსდება ეს ინფორმაცია რა თქმა უნდა თავისი ისტორიით სახელებით და გვარებით და იმ ჩანაწერით რაზეც ახლა ვსაუბრობდით და კიდევ ერთხელ შეგიძლიათ გადახედოთ და დაფიქრდეთ და მოიკითხოთ ახლა კი მსმენელი გველოდება ხაზზე, დილამშვიდობისა მოგესალმებით. დილამშვიდობისა მოგესალმებით. სამწუხაროდ თავიდან ვერ უსმენდი გადაცემას და ასეთი შეკითხვა მაქვს. ეს არიან ტექსელის ეს ხდება ტექსელზე თუ ჰოლანდიის რომელიღაც სხვა მხარეში. ანუ აი ეს მოძიებული ქართველების გარდაცვლილების გვარები, ანუ ტექსელზე ფიქსირდება თუ ჰოლანდიის სხვა კუთხეში მაინტერესებს ეს. ჩავთვალოთ რომ ეს დიდი მადლობა. მადლობა თქვენს არისთვის. გიპასუხებთ. ქალბატონო, ეს საკონცენტრაციო ბანაკი მდებარეობდა ქალაქ ბევერვეიკში. ჰოლანდიის ტერიტორიაზე ბევრი საკონცენტრაციო ბანაკი იყო, მაგრამ ბევერვეიკი იყო ის ბანაკი, სადაც განთავსებული იყვნენ ის ქართველები, რომლებიც შემდეგ ტექსელზე გადაიყვანეს და დარჩნენ ის ქართველები, რომლებიც ტექსელზე არ გადაიყვანეს, მაგრამ საკონცენტრაციო ბანაკში დატოვეს გერმანელებმა, როგორც ჩვეულებრივი ტყვეები. აი ეს ტექსელზე გადაყვანილი ქართულთა ბატალიონი, რომელიც შემდეგ აჯანყება მოაწყვეს და ფაქტიურად უმრავლესობა იქ დაიღუპა დასაფლავებული არიან საკონძულ ტექსელს. Ამ სასაფლაოზე რადგან ეხლა დღეს არის საუბარი ქარაქამესტოვთან, ხო დაკრძალული არიან ის ჯარისკაცები, რომლებიც ჰოლანდიის ტერიტორიაზე სხვა ტერიტორიებიდანაც დაიღუპნენ და დასაფლავებული იყვნენ, მაგრამ ჰოლანდიის მხარემ ყველა ეს საფლავი გააერთიანა ერთ ველზე, დაარქვა მას საბჭოთა დიდების მემორიალი, ველი და ეს ჯარისკაცები დასაფლავებულობდნენ აქ. ტექსელზე გადაყვანილი და იქ დაღუპული ჯარისკაცები დასაფლავებულობდნენ ტექსელს. გასაგებია. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მსმენელს, კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ დაინტერესების შემთხვევაში თუ ვერ მოახერხეთ დაკავშირება სოციალურ ქსელ Facebook-ში ჩვენი გვერდი გახლავთ პიკის საათი და იქ შეგიძლიათ ეს ინფორმაცია კიდევ ერთხელ. ან თუ რაიმე სახის ინფორმაცია გეკნებათ, შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ ეთერს მიღმაც 240 91 92 92-იან 240 91 92 92. დიდი მადლობა ბატონო მოგზაურობისათვის კიდევ ერთხელ მე მაქსიმედი რომ თქვენი სტუმრობა და ჩვენი საუბარი რაღაცა პატარა წვლილის და შედეგის მომტანი იქნება როგორც ის ისტორია მოყევით ძალიან ისეთი ამაღელვებელი იმედი მაქვს რომ ასეთი პატარა რამე გამოხმაურება და რაღაცა პატარა საქმისთვის რაღაც პიტინ გადმული პატარა ნაბიჯი მაინც იქნება დიდი მადლობა თქვენ რომ მომეცით საშუალება თქვენი ეთერის მეშვეობით მივაწვდინო ხმა აი ამ ჯარისკაცების ნათესავებს და მოუწოდოთ რომ გამომიხმაურონ გამოგვიხმაუროთ თქვენ რადიოს მეშვეობით, რომ შემდგომში დავადგინოთ მათი ვინაობა და დავადგინოთ მათი იდენტურობა დასაფლავ ჯარისკაცებს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა თქვენ.